care nu aveți unități să se asemănă cu un tipo, dar de fiecare dată cu ceva, să se asemănă cu un cea de altă dată cu ceva. În ce ni argumentația e puțin nevoie, ახალ გარემო ის კერძოდ ის რაც პირველ წარდგენის დროს სასამართლოს არის უცნობილი, კერძოდ ის რომ ცრუ ჩვენებები აქვს მიცემული ბრალდების მოწმეებს, რის დასტურათაც წარმოდგენილი გვაქვს ჩვენ ასე ვთქვათ გამოკითხვის ოქმი, ასევე ის საიტები, სადაც გავრცელდა ეს აღნიშნული ინფორმაცია აუდიოჩანაწერებისა. Თვითონ იმ მესაზღვრეების, რომლებიც დღესდღეობით ბრალდების მოწმეებად ხდებიან, ასევე წარმოდგენილი ჰქონდა ცნობის სახით გაცემული დუის სიბრძნებულის მიერ, რომ ნამდვილად ახმედ ჩატაევი ჩატაევს ჰყავს მეუღლე და შვილები, რომლებიც ცხოვრობენ დონში, ანუ ამით ვადასტურებთ ჩვენ მუდმივ საცხოვრებელს საქართველოს ტერიტორიაზე. ასევე წარმოდგენილი იქნა ცნობა მისი ამჟამინდელი ჯანმრთელობის მდგომარეობის თაობაზე, რომ იგი საჭიროებს კვლავ ქირურგიულ ჩარევას, კერძოდ ღი ამპუტაციას, თუმცა დღესდღეობით იგი უარს ამბობს ციხის პირობებში ამჟამინდელი ოპერაციის ჩატარებაზე. როგორც ჩანს, სასამართლომ ეს მტკიცებულებები არ გაითვალის წინა, როგორც ახალი გარემოება და არ დაარკმაყოფილა ჩვენი შრომა, რომ მას აქვს საერთაშორისო დონეზე სხვადასხვა ნაცნობობა და ეს დაუდო საფუძვლად სასამართლომ. თუმცა ადამიანი, რომლის ჯანმრთელობაც მძიმეა, ანუ ჯერ კიდევ არ შეხორცებია ამპუტირებული წვები და საჭიროებს კიდევ ერთ ოპერაციას, ნამდვილად არ მოისურვებს, რომ დატოვოს ქვეყანა. მას მუდმივი მეთვალყურეობა ესაჭიროება მეტპერსონალის მიერ და სწორედ ეს მიერ წარმოდგენილი ცნობა იძლეოდა ამის საშუალებას, რომ იგი არის ყოველდღიურად მეტპერსონალის მუდმივი მეთვალყურეობის. როგორც იცით, ესე იგი მას შემდეგ რაც შესაძლებლობა მომეცა, რომ სისხლის სამართლის საქმის მასალების ნაწილს გავცნობოდი და აღმოვაჩინე, ვინ იყვნენ მოწმეები, მე შევხვდი ამ მოწმეებს ორ მათგანს, მესამე სამცხარო ვერ მოვახერხე, იმიტომ რომ თაში იყო წესული, და ორივე მათგანმა ჩემთან საუბარში უარყო თითქოს და ჩატევი იყო შეერღებული, რა ბრალდებასაც მას პროკურატურა უყენებს და რის სამცხაროზეც მას ტოვებენ ამ დრომდე პატიმრობაში. შესაბამისად, როგორც ჩანს, სასამართლო ადვოკატის შუამდგომლობით უნდა დამკითხოს ამასთან დაკავშირებით. მე შემიძლია დავადასტურო და აღწერო ის გარემოებები, რა დროს, რა პირობებში, ვისთან ერთად მოხდა, ჩემი და საქმეში მოწმის სტატუსით ყოფი ადამიანების შეხვედრა, რა მითხრეს მათ, რომ ნამდვილად მითხრეს, რომ ჩატაევი შეიარაღებული არ ყოფილა და რომ ის იმყოფება უკანონო პატიმრობაში და რომ მათ ჩვენებებზე, ცრუ ჩვენებებზე ხელი მოაწერინეს კონსტიტუციური საფრთხების დეპარტამენტში. ვინ არიან ეს ადამიანები? ესენი არიან გიორგი კერესელიძე, ბადრი ყემალაძე და გოგი აივაზაშვილი. სამივე მოწმე, მეტი მოწმე საქმეში არ ყავთ, არის შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის თანამშრომელი.